Mi ricordo il scolatore. Rato unda gakidos ekonomikis saministrom da rato ar shegvidlet chven ro gakidot chveni mitsa rato es kitva ma intereseb zalian koga arishe koga rato unda shemovides 30% rota sheleva 100% shevide shemovides kalakis byudzhetchi tankha რატომ აკენებ ზიანს ჩვენს ბიუჯეტს? შეიძლება აღმასრულებელი ხელისუფლება უნდა ცემდეს ამაზე პასუხს, მაგრამ მე გეტყვით გამომდინარე კიდევ რომ ამ მიწას აქვს თავისი ღირებულება, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია რომ გავყიდოთ. საქმეც იმაშია რომ ეკონომიკის სამინისტრო ამ მიწას მეტი დატვირთვას მიწევს და არამარტო იფასით გაიყიდება, რაც მას აქვს რეალური ღირებულება, რომლითაც გაცილებით მეტი პირობები ჩაიდება იმისთვის, რომ ეს მიწა გამოყენებული იქნეს. ეს არის ფაქტიურად ნავსადგურის გვერდით. საბავშვო ბაღში ხო არა? აი, როთქოს პორტის აშენება მინდა ვიღები. აშენოს და როგორ აშენო? როთქოს მე არ ვიცი. თევზის საწარმო მინდა გავაშენო როთქოს ან ის საწარმოს იკარგა. აი, იცი შენ. ძალიან კარგად ვიცი. ვინც უნდა აითვისოს და აიღოს ეს მიწა. რა უნდა გაკეთდეს? ისიც ვიცი. გამიგე? უბრალოდ და პორტის მიმართულები და სწორად აღნიშნავ. პორტი და ის არ იქნება, სულ სხვა რაღაცა იქნება, პრეჩალებით რაღაცა და ვისიც დაახლოებით. ქალაქის ცენტრში ახლა. გასაგები, ამიტომ არ მინდა ახლა არ მინდა წინასწარ ვისაუბრო, აგერ თქვენ თვითონ ნახავთ რა და როგორ იქნება იქ. თუმცა ბატონმა ირაკლიმ ალბათ დაახლოებით იცის რა და როგორ იქნება იქ და არ ამბობს თუ ვერ ამბობს. გამიგე? თქვენ პირდაპირ რა შეიძლება, რა იგეგმება? თორე 10 მაგათ თუ 1000 მაგათ გაიგდება ეს ტერიტორია თუ რათახაში რათახა შემოვა ბიუჯეტში თუ ცენტრალურ ბიუჯეტში თუ ჩვენთან კი ბატონო გასაგებია მაგრამ რა აკეთდება რა უბრალოდ სიცხულია კიდევ ერთხელ გეუბნებით ახლა არაფლად არ გაგდებენ მეთქი არ მინდა რო თქვენ თუ პატივს ხსნათ ყველას და ახლა როგორ შეიძლება იმიტომ რომ ფოთელები ვარ და ვიცი თუ ჩემი დამოკიდებულება ფოთელების მიმართ ხო როგორ არ უნდა იცოდეთ თუ რა იგეგმება ამ ტერიტორიაზე? ასე კერძოდ ზუსტად რა კეთდება ამის ინფორმაცია ჩვენ არ ვაპარაკებთ რაზე, ანუ რა თემას ჩვენ ვიცით რომ აი ინვესტორი მიდის ეკონომიკის სამინისტროსთან მოლაპარაკება რომ შემოვიდეს კერძო ინვესტორი რომ რაღაც პროექტი შეიქმნას, რა ზუსტად არ ვიცით. ძალიან ძუძი ბატონო პასუხისთვის გასაგებია. რა გასაგებია თუ ბატონო ორნეგი გაწმინდა გასაგებია. უნდა დაგიდოთ მოდა მე ძიცავ გასაგებია. არის სამსახური, სამსახური არსებობს პოჩი და სამსახურია. მაშინ ჩვენ რატო გთხოვე გადმოგვეციო, რატო გთხოვე? მაშინ რატო გთხოვე გადმოგვეციო? თუ მაინც გამიგებო. ანუ ბრალია, შენ უნდა აუწიო ხელი, რომ მისცეს ეს. ანუ რა ვიცი, სამფორტი არ გაქვს, ბეტონს შეეს ხო მაგალითად, ხო? თავისუფლოზე როცა არის. თავისუფლოზე, სინდომა გაქვს, მედია გაიგეთ, ხო? არტვის ბიჭო, ის სინდომა გაქვს, არ იცით რა. იფასო მეგობრებო, კოლეგებო, მინდათ გეკითხებათ. მოდის მითხოს. ენჩის ფრაზე ვატენებ აღნიშნულ საკითხს. გადაწყდება ინვესტორთან მოლაპარაკება. ინჩის გადაცემა და ეს ცინავშე იქნება. ხერხულ სიტუაციაში არის მომხრე. მეგობრებო, აპარატ ხო ენჩის ფრაზე ვატენებ საკითხს, ვინ არის მომხრე? ხერხო სიტუაციაში მინ არის წინააღმდეგით აფიქსირეთ წინააღმდეგით ჩაჩარება გეი ჩაჩატარება ეს კენჭისთვის რა არის აი მაგავი პასუხი არა გაქვს და რამდენზე საერთოდ მიღებულია გადაწყვეტილება როგორ არის მიღებული მე ის ჩვენ რომ ახვა არ ვიციო რა ხდება უნდა ჩვენ როგორ მიიღეს ფრაზა დაყენებულია და დააღენება ვინ მოხდა უბრალოდ უხერხო სიტუაციაში ვაგენებ კოლეგებს რა გასულა უხერხო სიტუაციაში აღენა და იმიტომ არ იცი რა საკეთებს რა იმიტომ რომ იმას აღერთ და საერთოდ რა ვიცი რაღაცა ვიცი რომ როგორ შევიდა მე არა საკეთებს საწარმოწესით იმის აღე ჩატარება აკა გუშინ შეიძლება მე არა საკეთება არაშია ტერიტორიას კიდეს არ არის რა მოგარო ჩამოიძლა გავიცი და რაღაცა ხოიღო ბატონო რა გავდა მდგომარეობაში რა რომ აგიცი თუ გუშინას მიიღებდი დავას ასეთივე წარმოდები რაც გუშინი მოიცა დღეს არაფერი ახალია. უბრალოდ აბსურდია რა.
მეორე საკითხი ანდა გასასაბრებელი საკითხია რას აჩქარა ვირაგზეთა საკრებულოს წევრები ვარ და გვაქვს უფლება ვისაუბროთ დილამდე ნებისმიერ თემაზე რა არიცით და აძლევს პირდაპირ მე რაც შემეძლო კომენტარი გავაკეთე და რაც მე ვიცოდი ვიხარი ისი კომენტარი არაფერი არ არის ეს აბსოლუტურად არ მიწის ღირებულებას არავინ არ დაუკარგავს ხალხს და დაიტვირთება მაქსიმალურად და მაშინ ქალაქი რა გაკეთოს რატომ ეკონომიკის სამინისტრო თუ არ დაეკარგება ქალაქს რატომ იგი ეკონომიკის სამინისტრო? ასე, ჯემალი, ასე ეგონა კიდე მორვალია, დაიკარგა და დაიკარგა მორვალი შენობა. ეს არა გასასამართლო მორვალი შენობა და ტაძარი როა, შეგრძნეთ ბრწყინანი ბოლო, ისიც დაიკარგა და კაციშვილი არაფერს არ ამბობს. რა კარგია, რა კაი ტერიტორია მიეცით ხოლმე. აი პიემ ტერმინალს. საკრებულოა ჯერ. ჩვენ აი ამ პარიზში აღდებულობა ეს ჩვენ ხარ დაუჭეთ ამ პროექტს თუკი იტყვის ვინმე რომ თუნდაც ერთხელაც აძლევენ ინვესტორ და წარმოადგენენ პროექტს რომელიც ხალხს გამოადგება მაგრამ თქვენ პასუხი წერა გაქვთ არა ჩვენ ოპოზიციას კი თქვენ საჩაგარდეთ არაფერად არ ამაში ახლობლობები და მონაწილეობა აქ ვას ერთ პასუხს რა სიტყვია რა რაფოს არ ამოვე ხოლმე პასუხს ვერ გაძლევ თუ ასე გინდა აწევდაზე არ ვიხმარ სიტყვა შლაკბაუმს თუ ასე გინდა კი ბატონო იყოს ასე ესე იგი კოლეგებო მეორე საკითხი ვიტყვე რაღაც იქნება არ იქნება კარგად და გეცით და თქვენზე ამას უსწრებობა კარგად არ იქნება იმიტომ ხარ 18 კაცი კარგად რო იყოს ყველაფერი და არ იქნება და კი ბატონო ოქო მერამდენ ხონის თავრობა მერია გასრულებელი ხელისუფლება და საკრებულოს თავმჯდომარე და ქართული ცენტრალიზობა უხერხულო განმავლობაში იყენებს თავს. დღეს მოხდა სამარცხვილო ფაქტი აპელაციის გარეშე, არანაირი დასაბუთების გარეშე. აი ამ ორ ფუნქციონალი ინსტიტუტების საბუთის საფუძველზე გადასცეს ეკონომიკის სამინისტროს უზარმაზარი ტერიტორია 9 აპრილის ხელვანზე ფაქტიურად ცენტრში ადრიაბრულის წოდებულის ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიაზე, ისე რომ კაცეშულს არ უკითხავს თუ რა შემდება, რა იგეგმება, ვინ ინვესტორები შემოდის, რამდენად უნდა გაიყიდოს ფოჩი, რათა ხა შემოვა აი ამ ყველაფერი. არაფერი, არაფერი არიციან. თვითმართველობა საერთოდ არ არსებობს. ეს არის ფორმალური მხარე და თვითმართველობა ნამდვილად არ არსებობს. არავინ არ ეკითხება არაფერს და ჯერ ტერიტორიული მოწყობაც კი არ აქვს. რო ვთქვა, აი მუნიციპალიტეტების თვითონ ქალაქი იქცა მუნიციპალიტეტი, ამ ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ გაჩაჩანაკებულიყო თვითმმართველობა და დღეს კიდევ წერტილი დაესვა ყველაფერს. შემოიტანეს პროექტი, ერთ-ერთი აი ცენტრალური ადგილი, მიწის ნაკვეთი უნდა გადაეცეს ეკონომიკის სამინისტროს. თუ მაგალითად იმაზე მეტად გაყიდის, როგორც ამბობენ ესენი, რომ ჩვენ ვერ გავყიდით, რასაკეთებენ, რა მიზნით იყენ, რა უნდა გაკეთდეს ამ ცენტრალურ მიწაზე, რა უნდა გაკეთდეს, ეს საქმის ქუში არაფერში არ გვაყენებენ და ამიტომ ჩვენ პროტესტი გამოვხატეთ, დავტოვეთ სხდომა, რომ ჩვენს ნათქვამს ესენი არაფერს ანგარიშს არ უწევენ, არიან უმრავლესობაში 18 ადამიანი და ყველაფერს მათ გემოზე ღებულობენ.